7 aprilie, Bagrationi Holshi Morigi ghonizdieba gaimarta. Kharebis dghesasaulze msmenelis inashe kartuli khmebi bentsan ertad zarsda. Amstres საზოგადოებას შესაძლებლობა ჰქონდა არაჩვეულებრივი ქართული ჰანგების თანხლებით უგემრიელესი კერძები ასევე ბაგრატიონი 1882 ცქრიალა და წყნარი ღვინოები დაეგემოვნებინა. დღეს ჩვენ ქართული ხმები ვიმყოფებით ბაგრატიონი ჰოლში ამ არაჩვეულებრივ დარბაზში არაჩვეულებრივ ასპინძლებთან ერთად და მსმენელებთან ერთად ჩვენ სტუმრებთან ერთად რომლებსაც ვპირდებით არაჩვეულებრივ საღამოს გამორჩეულად მხიარულს სიყვარულით სავსეს და ყველაფერი ის აურა ის სიყვარული და გრძნობა რაც ჩვენ გვაქვს გულებში გვინდა რომ გაუზიაროთ მათ და მაქსიმალურად შევაყვაროთ ის ხელოვნება რასაც ქართული ხმები წარმოადგენენ დღევანდელ დღეს. Ქართული კულტურა და ამ კულტურას არ უცი, ალბათ ყველა თაობა უნდა ეზიაროს, იმიტომ რომ არის ძალიან მაგარი, მთელ მსოფლიოში ანალოგი არ ყავს და ვფიქრობ, რომ არა მარტო ჩემ ხელა და ჩემზე უფროსები, არამედ სკოლიდანვე უნდა დაიწყონ აქ სიარული და მშობლებმა უნდა ატარონ, მიაჩვიონ ეს ყველაფერი, რომ აი ესეთ საღამოებზე, რაც ქართულია და რაც უნიკალურია, ეს ყველაფერი გაიგონ ბავშვებმა, შეიყვარონ და რა თქმა უნდა გააგრძელო იმის თაობები, რა თაობებიც მოდის. ქართული სიმღერა ზოგადად ისეთი ფენომენია, რომ აუცილებლად მოქმედებს ადამიანის ჩამოყალიბებაში. ქართულმა სიმღერამ მე მაჩუკა ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი სიყვარული ხალხისგან. ძალიან გაჭირდა ამ პანდემიის მერე კონცერტებიც, რა ვიცი, ურთიერთობებიც, ბევრი რაღაცები, მაგრამ დღესდღეობით უკვე ისევ შეიკრა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა ბაგრატიონ ჰოლს, რომ ესეთი ძალიან ლამაზი საღამო გაგვიკეთა და დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც კი აქ იყო და ვინც კი გვისმენდა, იმიტომ რომ ჩვენი სიმღერა და ჩვენი ურთიერთობა ხალხთან არაფერი არ, ანუ ჩვენი სიმღერა არაფერი არ არის თუ არა მსმენელის ყურადღება და მოსმენა. აი შეიძლება ერთი ადამიანისთვისაც კი გააკეთო ყველაფერი, მთელი კონცერტი ჩაატარო. განახლებული დარბაზი გასული წლის დეკემბერში გაიხსნა, რომელიც განუმეორებელი ინტერიერითა და განსხვავებული დიზაინით გამოირჩევა. ბაგრატიონი ჰოლი მსმენელს ყოველ კვირეულად საინტერესო და ულამაზეს საღამოებს თავაზობს. ამ არაჩვეულებრივ სივრცეში ასევე სხვადასხვა სტილის ღონისძიებების გამართვაა შესაძლებელი.